ანუ გადავწყვიტეთ და ვანოს ვაწერთ. კი, გადაწყვეტილი ამბავია, მთელი გზა მაგაზე ვფიქრობდი. მოკლედ, ვანო. ვანოს ვიწერ. კარგი, მოდი ახლა იცი რა გავაკეთოთ? შენ ვანოს დაწერა დაიწყე და მე მანამდე დაურეკავ თან. გაგიჟდება. ალო, ვანოს კონწონწონწულება? როგორ ხარ? აბა თუ გამოიცნობ ეხლა სად ვარ და რას ვაკეთებ? რას ნიშნავს არ გაინტერესებს? რა დასრულდა? შორდები? გამითიშა. ვ გაწერიათ უკვე. აუ, ვერ წაშლი? კი, როგორ არა, წავშლი, მაგრამ ძალიან რთული პროცედურაა და შეიძლება შრამით დაგრჩეთ. შრამი? არა, არ მინდა, იყოს, მოიცა რაღაცას მოვიფიქრებ. ვინ მყავს სხვა ვ-ზე? ვ ვ ვ ვ ვ. აუ, ის ვინ იყო ჩემი სიცოცხლე ხარ და შენს გარდა არავინ მინდაო? ვ ვიტალი, ვიტალი, ვიტალი! გადაწყვეტილი ამბავია. ვიტალი! დაიწყე დაწერა შენ და მე დაურეკავ. ალო, ვიტალი წონწონწონწულა. როგორ ხარ აბა? მოკლედ, რაც ის მითხარი, ჩემი სიცოცხლე ხარ და შენს გარდა არავინ მინდაო. ვიფიქრე და აბა თუ გამოიცნობ სად ვარ და რას ვაკეთებ? შენც ბევრი იფიქრე? რაში მეთანხმები? არ ვარ შესაფერისები? არა, ეგ გეხუმრე. შენ არ მეხუმრები? კაი. ვ და ი გაწერიათ უკვე. აუ, ესე მალე რა იყო? გაკრული ხელი წერ? აუ, რა ლამაზია. აუ, ძალიან მომწონს. აუ, ეხლა ისე მომწონს, არ მინდა ამის წაშლა. იცით რამეს თუ ვერ მოიფიქრებთ, შემიძლია გადავაკეთო ვარდად. ან ზოდიაქოს ნებისმიერ ნიშნად. გადაკეთება შეგიძლია? კი, როგორ არა. აუ, ძალიან მაგარი გოგო ხარ. მაშინ վ რო გ-д გადავაკეთოთ შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. აუ, ჩემი ოქრო ხარ. მოდი შენ გადააკეთე და მე მანამდე გიგასთან დავრეკავ. აი მე. ალო, გიგას კონცენტრირება როგორ ხარ? ის გიგასთან ვრეკავ? საცოლე ხარ? ისა, გადაწყვეტილი ამბავია? კი. კარგი, ბედნიერებას გისურვებთ. აქ რა ხდება? აქაც გადაწყვეტილი ამბავია. კი გაწერიათ. კი? აუ, ესე მალე გადააკეთე, რა გავაკეთო? იცით, მოიფიქრეთ, გეყოლებათ ვინმე გიზე. მართალი ხარ. კაი. გიზე რა სახელი იწყება? თემური არა, ნიკოლოზი არა, ვერა. ხო, ვერა. კაი, სახელები. ვაჟა, ილია, აკაკი. გიზე იფიქრე. ხო, კი. კარგი, კი. აუ, კი უნდა. აუ, არა რა. მაგრამ ამას რა უყო? კაი, ხო, კი უნდა დაწერე რა. ხომ არ ჯობს ჯერ დაურეკოთ და მერე გავაგრძელოთ წერა. აუ, მე კი ვერ მოვიფიქრე, ძალიან დიდი მადლობა რა, მართალი ხარ. ეხლა დაურეკო. ალო, გიუწკონწონწონწულა, როგორ ხარ? ძალიან მომენატრე. შენც მოგენატრე? მიდი დაწერე, დაწერე. ხო. რა ღმერთმა დამლოცოს? მონასტერში წახვედი? კარგი. შენც ებარებოდე. კარგი. რაო, არაო? არაო რა, ვერაო. მონასტერში წავიდა ბიჭი და. აუ, რა გავაკეთო ეხლა? აქაც გიუმაწერია, აუ. აუ! როგორც ვ გადააკეთე გ-д. ეგრე შეგიძლია რომ რამე გადააკეთო? კი. როგორ? ი შემიძლია გადავაკეთო ხ-д. აუ, მაგარი გოგო ხარ ძალიან. გ ხუ. გხუზე ვინ ხუ. ან ზ-д. აუ, ძალიან მაგარი გზუ. გზუზე. ან ედ. გეუ. გეუზე არავინ არ მყავს, გეუ. მაგრამ მოვიფიქრებ რაღაცას, მოიცა. გეუ, გიუ, გიულ, გიული, გიული? გიული? ვინ არის გიული? გავიცნოთ ერთმანეთი გიული. გიული წკუნწკუნწკულები.